მოგესალმებით, შემო მეგობრებო. Taros arhis tumrebo, taros arhis gamumtserebo. Თქვენი მოყვები taros arxe, რომელზედაც მიმდინარეობს taros საჯარო გაშლა. Ასე თემაზე. Ახლო მომავლის ზოგადი ფონი. Როგორ ხედავს taro თქვენს მომავალს? Ვის უნდა თქვენი დაბრკოლება? Ვინ გიდგათ წინ? Ვინ გეწინააღმდეგებათ? Აბა ვნახოთ. Vine cine a avut debat cu vins cinslas, vii sa aduna cu vins cinslas, cu vins armateba. Așa e vredut. Ahlo mamauli zoga de poni. Vii sunda cu vins dabrgoleba, vinge cine a avut debat, vii sa aduna cu vins armateba. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მის მინეთ შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ და ვიზედაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. Კარგი, აბა ნახოთ ახლო მომავლის ზოგადი ფონი. Თქვენი ახლანდელი სიტუაცია გამოჩნდა, ჩემო კარგო. Სამყაროს თანადგომა გაქვთ. Ცოტა რაღაც პრობლემები გაქვთ, რაღაც კარმული კარტიც გამოჩნდა. Განსაცდელებში ხართ. Თქვენი ფიქრი ჩანს თუ როგორ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. Დამწუხრებული ხართ, დამძიმებული გაქვთ. Აი თქვენი ემოციები, გრძნობები, აი ამასთან დაკავშირებით. Თან ამავე დროს გაფრთხილებაც არის, იცით, გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. Ეს არის ექვსიანის კვერთხები. Ექვსიანის კვერთხები ეს ისეთი არკანია, რომ აი რაღაც თითქოს ტრიუმფალური სვლა გქონდათ, თითქოს რაღაცა გამარჯვება გქონდათ, გამარჯვების გზაზე მიდიოდით, მაგრამ რაღაცა ისეთი ჩავარდნა მოხდა თქვენს ცხოვრებაში და რასაც მოყვა აი თქვენი ეს დეპრესიული განწყობა. Როგორ იქნება ამის მერე, ფიქრობთ, ეკითხებით თქვენ თავს, რანაირად ვიქნები, როგორ ვიქნები? Აბა ვნახოთ, როგორ იქნებით. Მოდით ჯერ ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული აი ეს თქვენი იაღლიში, ასე ვთქვათ, თქვენი მარცხი. Rasan არის დაკავშირი, დაკავშირებული. Ეს იყო დაკავშირებული რაღაც დიდ წარმატებასთან, რომელსაც თქვენ გეგმავდით სამომავლოდ. Აბა ნახოთ, ხელი შემშლელი ფაქტორები. Აქ ხელი შემშლელი ფაქტორები ჩანს ის, რომ რაღაც გზების გაყოფა მოხდა, არ ვიცი თქვენი პარტნიორის თუ პარტნიორებთან თუ რაღაც აი ესეთი გზების გაყოფა, რაღაც უთანხმოება. უთანხმოება აქ ჩანს, სხვათაშორის უთანხმოება ქალბატონთან. Რომელმაც ხელი შეგიშალათ აი ამ რაღაც კარგ აი ამ ბედნიერებაში შეიძლება ითქვას. Აბა ვნახოთ. ექვსიანის ხმლები ეს ნიშნავს კონფლიქტის ზონიდან გასვლას. Ფაქტიურად თქვენ უკვე ყველაფერი წარსულშია, ეს ყველაფერი კონფლიქტის ზონიდან ხართ გასული. Შეიძლება მეორე ნიშნულობაც იყოს ეს ემიგრაცია, მაგრამ ვინაიდან აქ სიტუაციებზე ვსაუბრობთ ჩვენ, ხო, სიტუაცია აქ ემიგრაცია არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ სიტუაცია თითქოს კონფლიქტური და თქვენ უკვე ვნახოთ აბა ამ კონფლიქტის ზონიდან როგორ გრძნობთ თავს ამ ზონაში, ამ კონფლიქტის ზონაში. Აი ნახეთ, კონფლიქტის ზონა ფაქტიურად ეს უკავშირდება მამაკაცს, შეყვარებულ მამაკაცს და მოდით ვნახოთ ეს მამაკაცი რას ფიქრობს თქვენზე. Ეს მამაკაცი თქვენზე. ამ მამაკაცის გრძნობები ამოვიდა თქვენს მიმართ. Თქვენ ის გულგრილი არ არის თქვენს მიმართ, მაგრამ რა არის, იცით, მისი გრძნობები ჩანს აი ასეთი უფრო ვნება, უფრო ხორციელი სურვილი, ვიდრე მენტალური რაღაც ურთიერთობა, ეს უფრო ნაკლებად. Მოდით ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. Აბა ვნახოთ, თქვენი მომავალი აქ გამოჩნდით, თქვენ თვითონ შავგრემანი ქალბატონი ხართ ალბათ თქვენ და იცით რა არის, მიუხედავად აი ამის ამ ყველაფრისა, თქვენ მაინც კმაყოფილი ხართ თქვენი თავის, თქვენი პოლიტიკის
თქვენი ჯგუის, თქვენი გონების და რა პოლიტიკაც გაატარეთ თქვენ აი ამ სიტუაციაში, რაც თქვენ უკვე მოიგდეთ წარსულში, ასე ვთქვათ. Თქვენ მაინც კმაყოფილი ხართ თქვენი თავის. Ვნახოთ აბა თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობები როგორ ხედავს. Თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობა გამოჩნდა ესეთი კარგი პირადი ურთიერთობა მომავლის, აი ნახეთ თქვენი და თქვენი პარტნიორი ჩანხართ რაღაც ერთად. Ნახოთ აბა როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. Მამაკაცის გრძნობები, აქ ცოტა მოვიდა მონეტების პაჟი და მინდა გითხრათ, რომ მაინც მთლიანად ნუ დაეყრდნობით მის გრძნობებს და მთლიანად ნუ ირწმუნებთ ახლა მის გრძნობებს. Ეს არის 10-იანი ციფრი, ერთი ციკლი მთავრდება თქვენს ცხოვრებაში და ახალი იწყება. Მოდით ნახოთ აბა რა ახალი იწყება თქვენს ცხოვრებაში. Ეს არის 8-იანის თასები, 8-იანის თასები. Ai რვიანის თასები ამოვიდა აქ და რაღაცა მიდის წარსულში. Ai ეს ურთიერთობა ცოტა დიდხანს ვერ ძლებს. Სადაც ჩანს აი ცოტა შეუმდგარი პიროვნება, გესმით? Და მიდის ეს წარსულში. Მოდით ვნახოთ მომავლიდან ვინ მოდის თქვენს პირად ცხოვრებაში. Ai ვინ მოდის? Მოიჩქარეს თქვენკენ, ეს არის 9-იანის თასები. Მოიჩქარეს თქვენგან, იქ ჩანს ოჯახთან დაკავშირებული, ანუ უძრავ ქონებასთან, ან რაღაცა. Აი, თუმცა ჩვენ საუბრობთ პირად ურთიერთობაზე, ხო? Პირად ურთიერთობაზე. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით რაღაცა მოიჩქარეს, რაღაცა კარგი ამბავი. Ეს არის ახალი ურთიერთობის დასაწყისი, პირველი ციფრი, პირველი ყველაფრის დასაწყისი, ხო? Ყველაფერი ახალი. Აბა ვნახოთ როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა და რას მოგიტანთ თქვენ. Აი ნახეთ რას მოგიტანთ თქვენ. Მოგიტანთ სიხარულს, გაწონასწორებას, რაღაც აი თითქოს დაგავიწყდებათ აი ეს ყველაფერი, წუხილი რაც ქონდათ წარსულში თუ მარცხი პირად ურთიერთობაში, ეს ყველაფერი დაგავიწყდებათ. Იმდენად კარგი რაღაც სიტუაცია მოდის თქვენს ცხოვრებაში. Მე ვსაუბრობ ახლა მომავალზე. Aba ვნახოთ. Იმდენად კარგი ლამაზი ურთიერთობა გელოდებათ, ჩემო კარგო, რომ ამ დროს გამოჩნდებიან კიდევაც მოშორნე ადამიანები. Ორი ადამიანი, რომელიც მოისურვებს ამ ურთიერთობის გაფუჭებას, ამ ურთიერთობის გაწყვეტას, აი ნახეთ შორიდან გითვალთვალებენ. Ეს როგორც დაიმახსოვროთ ახლა ეს მომავლის კარტია. Ორი ადამიანი, რომელიც ეცდება თქვენი ურთიერთობის დარღვევას, ხელის შეშლას. Შორიდან გიყურებთ. Იცით რა, შეიძლება უშუალოდ არა, ფიზიკურად არა, მაგრამ მენტალურ დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე ისინი ეცდებიან, რომ გააფუჭონ ეს ურთიერთობა. Ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელების მიუხედავად აი ამ წინააღმდეგობისა. Რამდენად არის აქ ჩანს დიდი ბედნიერება დღის გზაზე. Რომანტიული ურთიერთობა, შვიდიანი, როცა აი თქვენი თავით კმაყოფილიღა. სხვადასხვა მეორეთ ამოვიდა ეს შვიდიანი და თქვენი ბუნებრივი სიბრძნის და ჭკუაგონების ძალიან კმაყოფილი ხართ. ჩანს თქვენი ბედნიერი მდგომარეობა აი ამ ურთიერთობაში. Და იცით რა მაინტერესებს? მაინტერესებს აი ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. დიდება უფალს ნახეთ. Შეკითხვა დასმული არ მქონდა, რომ აი ესეთი არკანი ამოვიდა. Ეს არის კვერთხების ტუზი, სურვილი, რაც თავარია, ორივეს გაქვთ სურვილი, რომ აი ყველაფერი წარიმართოს აი ასეთი ხაზით, აი ასეთი მიმდინარეობით. აქაც ამოვიდა 7-იანი, 2 + 5 არის 7. Ну, ეს არის 7, რა იცით, რომ აი კმაყოფილი ხართ, რაღაც აი სრულყოფილება პიროვნული. Ეს არის პირველი ვარიანტი. Შენერი ინფორმაცია მინდა გითხრათ, ჩვენი ვრად განვითარდა მოვლენები. თუმცა თავიდან ცოტა სიმძიმე ჩანდა, ენერგეტიკული სიმძიმე. Ხო, მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. Ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე: ახლო მომავლის ზოგადი ფონი. Ვის უნდა თქვენი დაბრკოლება? ვინ გიდგათ წინ? ვინ გეწინააღმდეგებათ ბედნიერების მიღწევაში? Აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა ლენორმანი? ნახოთ, როგორ ხედავთ ახლა.
როგორ ხედავთ? Აქ ხედავ საოცარი პირდაპირ. Საოცარი, საოცარი. Ესე იგი, პირველი ვარიანტიც, პირველ ვარიანტში, აი ხო კარგად ავჩეხე, ხო? Აი კარგად ავჩეხე, აი ძალიან კარგად ავჩეხე. Da, ესე იგი, ისევ ამოვიდა. Ესეც ეს ვარიანტიც არის ქალბატონისთვის. Ესე იგი, როგორც ეთქობა, ძირითადად უფრო ქალბატონები ინტერესდებიან აი ამ ტაროთი. Ქალბატონის ძალიან დეპრესიული მდგომარეობა ჩანს და რო იტყვენ აი წარსულს მისტირის, რომ აი ერთი წამით შევეკითხები, რატომ მისტირით, რა არის ამისთანა ამ წარსულში, აბა ნახოთ ერთი. Აჰა, გასაგებია. თქვენი ბედნიერება. Თქვენი ბედნიერება, რომელსაც თქვენ მისტირით. Aba vnachot, ramdinat iqo, ez bednierba tkveni, ho? Ez tkven tvlidit rom be tkveni iqo. Magram samqarom ikneba archatvala rom ez tkveni iqo da tkvengan tsavida. Argi pikriat amaze? Aba vnachot, ramdinat tlis samqaro, ra tkma unda. Tsru. Sitsrueshi amovida. Urtiertoba romelis gaharebdat tkven, gixarebdat guls, rogorc bavshs ise, ai bavsho daanakhebt ragatsa ampets da ragatsa. Magram ეს იყო სიცრუეს, თქვენი იმყოფებოდით სიცრუეში. Აი ნახეთ, თქვენი იმყოფებოდით სიცრუეში, ჩემო კარგო. Ასე რომ ეს ბედნიერება ერთგვარი სატყუარა იყო თქვენთვის. Ეს ნუ ძალიან კარგი რაღაცა გამოცდილება მიიღეთ თქვენ. Დაფიქრდით ახლა ამაზე და აი ამ ურთიერთობიდან, აი ამ განსაცდელიდან გამოიტანეთ ახლა სათქვენოდ რაღაცა დასკვნა. Ragața s-a sargeblut, că veni sulieri, ganvitare, bistuiste, gamoirenet, es gamoțtileba. Arsul și kinu dar ce bitați, arsul și kinu iure, bitrogoț aihla, es calbatoni iure, bat arsul iscan, ikit ho, s-a dat amau e biscan. Aramet epicret, țin, țin epicret. Ho, aies chanhart, tkven, ce muc argo, aies tkven urtier, toba gabuja, virața calbaton, ma. Ho. Ragaț informațit, informațit, ei nebis mitan motanit gagi pucat, vigațam aies es urtiertoba. Nu gargit, da va nebotehlam roitguanț arsuli arim dariugue, da tumțați arsuli amovedros zalem mișnulovaniem, durot arsuli dar modi ceni mama valit, ho aies camot stile bebi tucat, cam ditre bulebi de dabze nebulebi vat. Șemdec, mama valis zogadi poni, rugur hedas mama vals, vom nahot. Momavlis zogadi poni, chans ase, tkvens momavalshi chans ai shesanishnavi mamakatsi. Es ari qvelaze zalyan zalyan kargi chemtvis, es aris mamakatsi meugle shesanishnavi ertguli uertgulesi, romlisganats modis finansuri uzrumelqopa siqvaruli ertguleba, rogorc khmari, rogorc mama, nu ai arvitsi, arvis sasauli, sasauli tkven gelodebat ai es. Ეს პიროვნება გელოდებათ თქვენ. Მოდით ნახოთ ახლა ეს რა ქვია, ვის უნდა თქვენი დაბრკოლება, აი ამ ურთიერთობაში, ვის უნდა თქვენი დაბრკოლება. Არა, არა, კიდევ ინერციით მოდის ნახეთ, კიდევ ინერციით მოდის რაღაცა ბედნიერებაზე საუბარი უნდა თითქოს თქვენთვის ტაროს. Ნახეთ, აქ ჩანს ათიანების თასი, ათიან თასი, ოჯახის შექმნა. Moglet, ოჯახი შექმნა გელოდებათ ჩემო კარგო, აი ნახეთ. Ოჯახი შექმნა მომავლიდან მოდის. Ოჯახი შექმნის ორი ძალიან ძალიან უმაგრესი არკანი. Აი მინდა რომ მოდით რა, აღარ გავაგრძელებ ხო? Კარგით, აღარ გავაგრძელებ ამ მეორე ვარიანტზე საუბარს, იმიტომ რომ იმდენად კარგი პროგრამა შედგა. Ai დასკრინეთ, შეინახეთ და აი ამანი მიმუშაოს თქვენზე. Აღარ გვინდა უკვე იქ კირკიტი, ვის უნდა თქვენი წინააღმდეგობა, ვის უნდა თქვენი დაბრკოლება და რაღაცა. Თავარია ამოხვედით თქვენ აქ. Მამაკაცი, შემდგარი პიროვნება, შესანიშნავი ერთგული, შესანიშნავი მეუღლე, რომელიც იქნება შესანიშნავი მეუღლე, ფინანსურად ძლიერი და აგრეთვე დაოჯახება. Მეტი რა გინდათ? Სამყაროს თანადგომა. Ai ესეთი იყო მეორე ვარიანტის ინფორმაცია პროგრამა შედგა. Შეინახეთ ეს პროგრამა და დაე აი ამ პროგრამამ შეგიწყოთ ხელი თქვენ მომავალში ბედნიერებაში. Ასე რომ ჩემო კარგებო, დღეს ასე ძალიან კარგი განწყობით, კარგი ინფორმაციით წარიმართა ჩვენი საუბარი, საჯარო გაშლა ტაროსი. Თქვენ წინაშე იყო ლენორმანი, გაიშალა ორ ვარიანტად.
და ვისაუბრეთ ახლო მომავლის ზოგადი ფონი. Ვის უნდა თქვენი დაბრკოლება, ვის უნდა თქვენი ხელის შეშლა და ასე და ასე შემდეგ. Ორივე ვარიანტის დასაწყისი იყო ნეგატიური, მაგრამ შემდეგ გაგრძელება, ანუ მომავალი იყოს შესანიშნავი, განსაკუთრებით მეორე ვარიანტის. Madlob trom miqurebtit rom misminet gamokhatet tkveni madlireba videos kvemot daatsgabet moiqonet es madlireba autsilebeli rogoc virtualurat madlirebis gamokhatva tkvensa da taros shoris tkvensa da chem shoris tkvensa da taros arkhs shoris es ari energetikuli gatsvla gamotsvla garda amisa personalura taros kartis gashlis msurveltatvis shegakhsenebt rom videos kvemot ari informatsia sadats ari aplikatsiebi chamotvlili romeli aplikatsiats gnebavt ikidan mokhteba chveni gasaubreba momtseret dami mesijet dami reget davtkvat dro saati da gavshalot tkventis taros karti aseti momsakhureba aris fasiani romotsats piratat mogakhsenebt minda gisurot jamvteloba bedniereba წარმატება, ორმხრივი სიყვარული, ერთგულება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.